დასრულდა დარწმუნებულიო რომ არა საუბარი TBC ჯგუფის ხელში ჩაგდებაზე ასე გამოიხმაურა დღეს ეკონომიკის მინისტრი TBC ბანკთან დაკავშირებით განმარტებით დღეს ივანე მაჭავარიანმაც გააკეთა და ის ბანკის იმ განცხადებას გამოიხმაურა სადაც მამუკა ხაზარაძე ხაზგასმით აღნიშნავდა რომ არც ერთ სახელმწიფო მოხელეს არ გამოუთქვამს სურვილი პრემიერის და მისი მინისტრების ჩათვლით რომ შეხვედროდნენ და პირადად დაინტერესებულიყვნენ ამ საქმით მაჭავარიანი დღეს ირწმუნება რომ ხაზარაძეს მასთან შეხვედრის მცდელობა არ ქონია სალომე მეცხვარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში და ის განაგრძობს თემას სალომე საღამომშვიდობის საღამომშვიდობის ბექა TBC ბანკის თემა აქტუალურობას არ კარგავს მიუხედავად იმისა რომ მინისტრების ან მთავრობის წევრების გარკვეული ნაწილი მიიჩნევს რომ საკითხი მოგვარებულია ამ თემაზე შეკითხვები ისევ არსებობს რომლებზეც პასუხის გაცემა ხელისუფლების წარმომადგენლებს უწევთ ერთ-ერთი მაღალჩინოსანი რომელიც ფიქრობს რომ TBC-ის საკითხი მოგვარებულია ფინანსთა მინისტრი ვანო მაჭავარიანია ის ასევე გამორიცხავს რომ TBC-ის გარშემო არსებული მოვლენები დააზარალებს ანაკლიის პორტს რომელიც საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია ფიჩის ანგარიშიც მოხვდა როგორც მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი ფინანსთა მინისტრი დარწმუნებულია რომ ანაკლიასთან დაკავშირებული ყველა არსებული თუ პოტენციური ინვესტორის გადაწყვეტილება იქნება მხოლოდ დაფუძნებული იმაზე თუ რამდენად მომგებიანი და მიზანშეწონილია ეს პროექტი გამორიცხული ამ ორი მოვლენის ერთმანეთთან კავშირში დაკავშირება ეს ეგრეთ წოდებული TBC-თან დაკავშირებული კითხვის შეჭრები რომლებიც მოგვერდა და ის არც არის TBC-თან დაკავშირებული სხვა რაღაც კონკრეტულ ტრანზაქციაზე კითხვები მე მგონი მოგვარებული TBC-ს ჯარიმა გადაიხადა ეროვნული ბანკის მოთხოვნების სრულად დაკმაყოფილდა თქვენ რო ნახოთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე რა მოხდა ნახავთ რომ TBC-ის აქციები არათუ დაუბრუნდა ნიშნოს თავდაპირველ ნიშნოს არამედ უფრო გაიზარდა ეს კიდევ ერთხელ დადასტურებ რომ ეს ინსტიტუცია არის მყარი საინტერესოა ისიც რომ ფინანსთა მინისტრი უარყოფს ინფორმაციას რომ მამუკა ხაზარაძეს TBC-ის დამფუძნებელს მასთან შეხვედრის მცდელობა ჰქონდა რაც ეხება ეკონომიკის მინისტრს გიორგი ქობულია გამორიცხავს რომ TBC-ის საქმე დაკავშირებულია TBC ჯგუფის ხელში ჩაგდებასთან ფიჩის რეიტინგის მომატება ეს არის კიდე ერთი ფაქტი რომელიც მეტყოლებს იმაზე რომ საერთაშორისო საინვესტიციო საზოგადოება უფრო და უფრო პოზიტიურად უყურებს საქართველოს მე მგონი ეს ფიჩის რეიტინგის მომატება აგრეთვე იმოქმედებს ანაკლიის პორტსაც იმიტომ ანაკლიის პორტსაც უფრო გაუადვილდება იმ დაფინანსების მიღება რომელიც საჭიროა პროექტის შესრულებისთვის მე გასაგებია ჩემთვის რა თქმა უნდა რომ TBC-ის საქმე და დღევანდელი ლაპარაკი ამ თემაზე არავის არ გვარგებს და ეს არ არის კარგი მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის მიერ ბანკის დატოვების შემდეგ პირველ სატელევიზიო კომენტარს აკეთებს ბანკების ასოციაცია. ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ TBC ბანკიდან ხაზარაძე ჯაფარიძის წასვლა მათი მხრიდან სწორი გადაწყვეტილება იყო. კითხვაზე აჩენს თუ არა დამატებით კითხვის ნიშნებს ის ფაქტი, თუ რატომ დაინტერესდა ეროვნული ბანკი და ფინანსური მონიტორინგის სამსახური. 11 წლის წინადელი ტრანზაქციით ალექსანდრე ძნელაძე ამბობს, რომ ეს არის კითხვა, რომელსაც პასუხი უნდა გაეცეს. ეს გადაწყვეტილება იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, რომ გაიმიჯნა ბანკი და გაიმიჯნა მისი აქციონერი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. და ეს მოხდა კეთილინების გამოხატვით ინვესტორების ხრიდან და დღეის მდგომარეობით, როგორც აქამდე ცვაცხადებდით და დღეის მდგომარეობითაც როგორც გრძელდება TBC ბანკი აგრძელებს ფუნქციონირებას და არანაირი საფრთხე მის წინაშე არ დგას. შეგახსენებთ, რომ გასული კვირის ბოლოს მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ ლონდონში აქციონერებთან შეხვედრის შემდეგ სამეთვალყურეო საბჭოს დატოვების გადაწყვეტილება მიიღეს. მათ ასევე თქვეს, რომ გადაიხდიან ეროვნული ბანკის ჯარიმას, რომელიც 1 მილიონიანია. თუმცა მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ სამართლებრივ დავას ხაზარაძეც და ჯაფარიძეც დამოუკიდებლად გააგრძელებენ შესაბამის ინსტანციებში. მადლობა სალომე მეცხვარიშვილი.